იფიქრე ახლებურად იყავი სოციალისტი ასახქვია ფორუმს, რომელიც დღეს წაღვაში დასასვენებელ კომპლექს კეჩხობში გაიმართა. ეს ფორუმი კუნძულ ლოტოიაზე ტრაგიკულად დაღუპულ თამთა ლიპარტელიანს ეძღვნება. ის ქუთაისში ახალგაზრდა სპეციალისტების ფორუმის საერთაშორისო მდივანი იყო. ამავე შეხვედრაზე მივიდნენ პოლიტიკური პარტიების ახალგაზრდული მოძრაობის წარმომადგენლებიც. მათ საკუთარი კოალიციის საარჩევნო პროგრამები წარადგინეს და ერთმანეთთან დებატები გამართეს. ახალგაზრდა სოციალისტებმა მოწყეს დებატები, სადაც სამი პარტიის ახალგაზრდული ორგანიზაცია დაჯდა დებატების მანძილზე და განიხილეს მათი საარჩევნო პროგრამა. მე ვფიქრობ, სხვა საკმაოდ კარგად დავანახე ჩვენ ქართული სოციალისტებმა ჩვენი მიმართულებები, ჩვენი პრიორიტეტები და მე ვფიქრობ, საკმაოდ ნაყოფიერი შეხვედრა იყო, მე თვითონ ესეც შეხვედრების სიმცირეს განიცდის, ზოგადად ქართული საზოგადოება.